تونیش تازه می دیوات تازه می دیوات می دیوات می دیوات تیشرت هم دیست داد دیوات تو شو بس می تکنی او پالاش می تکنی او پالاش می تکنی اوه نایی دیلو چوا او پال تن داما کاشی رو کنی مگره مرسه برس که دیوارت کاری تخول نویت رو با رومل ساز کولی شنس کاره شه اوچی نتام کاری بسنه ارستان دا ارت خیس اتی کسیمت رو سوشی چومت رو مدونی ساد خواهر اگیس رو دبا رومولیس مودان تانکس دیو دادا نیشان تو بلیوات که یارا سود از گیپی کری اماسه اتومیس متادا یورونی سورد آسطی دومالی اصنه بیس اخته نه اغموچ تا چون تویز دا درزمون نبولیوار توی تو ایولی کارتو الیسا تویز ویسا زمز من دا ادگیل تان پیر رو با توخته باشه خیبا آگوستوس لامازی تخیید کن سالیتانی و آنچیز خاطی او سفت خواه بیس میزنید سپیسیالو رد میز تویز کان کتونی ساتاوشی چواب چانید دا آنتو منکان از مواتا وسط اگر چونی گمیز دا ایز را تالغف شوید دا دا اتومیز میندم تیز کنالو رد کس مومنوچو ایل تجگوپی سیو رو بی چونی ادگیلو بیس که گاوه مرتد گزاورب سویت ایساد سخوات از خوکرق نیدن چامو سولی مرد مادی بیدنی منازمه بیدا رولی شیاد گمدا گمزه تاو سیمی تویگ سودید تو تولیه بی ارچخو بیل از ویسی خیلی دا زایی ربنه راز خوچو اولو خالی زخمات ابدا ریگری گو بیت مگو چی اتولیه بیس کام از پینز لبا رایگو ایسی اتی گزمو با کندا تیت خو ساموز خون خارشی راگا زالی هم شبنی وری دا تبیلی گولو دا اول از باوشو بیوید که خارو دا ایوری از اول از من دا گاریب چیز دادختی شبنی ایوری هرشی که خموب دا اتونیس میندم تا بیز نولا تاگی و نوروس مارت مادی دبل برتا ارتا درتی رسپوبلیکا سپلیوشی تاویسی دیداری اتا سلوانی ازدارید ایگین دبارو اب سابرزنتشی کالک ادونیس نخوار اونزولیس اغموساول چوریلزه ایس میندم تا ارموزداتی کلومترید شچریلی ایگیوسی زخواشی ویسی سیگانی اتیو ده کلومترشی اتگیز نخوار کنزولزه منازمه بیزگار ده عراوی نا ارز سوپلیا، ارز پیرمیدی تا احساس اگزل ده با اوکوی اتا سلزه میدی خانیا تا و داتون اسم تا رومولیس نخوار کنزولی سامخر تاغموس اولت نازل شیم ده با اوپس سخویز دونی ده نوری اتا سوزده سامت متر سی مغلزی اشول دیلی اتون اسم تا ده دختی شبلیس ارتر چی خودرم تا دار اسمی چنه اولی رومولیس زیتی اولی ده دوپلیس کانسا کتره بولی مدنی تا ده شیطه اولیت سارگه بلوپس დღეს ათონის მთაზე 20 დიდი მონასტერი მოქმედებს. ბერძნული, რუსული, ბულგარული, სერბული, რუმინული. ათონის მთაზე მონასტრები თანმიმდევრობით არის განლაგებული. ზღვაში სამგზავრო გემი ჯერ ჩრდილო-აღმოსავლეთით მდებარე მონასტრებში ჩერდება, შემდგომ წმინდა მთას გარშემოში მოუვლის და ჩრდილო-დასავლეთით დანარჩენ მონასტრებსაც გაივლის. ბოლოს გემი იგივე მარშრუტით უკან ბრუნდება. სწორედ ჩრდილო-დასავლეთ მხარეს მდებარეობს ივერონი. ჩვენ ჩრდილო-აღმოსავლეთით დაფნიში ჩავედით და იქიდან ავტომანქანით მოგვიხდა ივერონში გადასვლა, რომელიც 10 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. ახლა სადავართ, აბა სადავართ. ახლა ვარ, კონსტანტა მომიდიში ვარ. არის 1, 2, 3, 4 გაჩერება არის. ივერონი სად არის? ივერონი. ივერონი აგერ არის, აგერ არის. დაფნის პირას. აბა, აბა, ივერონი გაჩვენე. ვერ ივერონი. აა. ესე იგი აიქით არის, ხო იქით არის. ეს რა დაფნის ჩავარ მე რომ საკანონზე. ორი რა. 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 ორი რა
გიორგი ასი შეკვდა კიევ პეჩორის ლავრიდან აჩის ხატი მიიღეს სინაცემს შეიძლება ივერონი დაბრუნებოდა სილოსემ ისეთი კაცი ხარ რა ვიცი მე ივერის პრასტეს თავარი მიზანი ეს არის ჩემი დღეს ათონის მთაზე თითო ორელა ქართველიღა თუ შეხვდება და ერთი მეორე შეძახილებით ვამხნევთ გიორგი გიორგი იქ ჩასულ ყოველ ქართველს საერთო გულისკივილი გვაერთიანებს. ათონის მთაზე ბერების ძირითად საკვებს მცენარეულთან ერთად თევზეული შეადგენს. მონასტრიდან მონაზვნები ასეთი პატარა ნავებით გადიან ზღვაში სათევზაოდ და ამდაგვარად მოიპოვებენ თავიანთ სარჩოს. ათონის მთაზე გემი გადაადგილებისთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. ამიტომაც იქ მოხვდნენ თავის კანრიგს ამ გემის მარშრუტის მიხედვით აწყობენ. დღეს ათონზე მონასტრები თურქის საზიდათ უმეტესად თანამედროვე ორქიდიანი მანქანებით სარგებლობენ, რომელმაც დროთა განმავლობაში შეცვალა ძველი დროის ტრანსპორტი. გემზე ათონის მონასტრების განლაგების შესახებ გულითადაც დაგვაყვალიანა ერთობს საინტერესო პიროვნებამ მილოშ პრიცამ. იგი დიპლომატია ბოსნია-ჰერცეგოვინიდან. აღმოჩნდა, რომ მას საქართველოს ისტორიაც კარგად ცნობდა და ეკლესიურ კანონიკაშიც კარგად ერგებოდა. როდესაც გაიგო, რომ მუზეუმში დატყვევებული ხელისუფლების ხატის ასლს მიაბრძანებდი, კეთილი სურვილებით ისურვა და ინტერვიუში თავისი მსხვილი დამოკიდებულებაც გამოხატა. მე მოხარული ვარ, რომ გემზე გავიცანი ქართველები. დღეს სამშობლოზე ბევრი რამ წამიკითხავს და ბევრიც მსმენია. მიხარია, რომ საქართველოს ეკლესია მიუყვება ძველ ტრადიციას. წმინდა მამასა უთხოვა სწავლებას. მნიშვნელოვანია, რომ მან ჟენევის ეკუმენური საბჭო დატოვა. გავიგე, რომ იმ დიდებული ხელისუფლების ხატის ასლს მოაბრძანებდი, რომლის დედამის მუზეუმშია. ხატები, რა თქმა უნდა, ტაძარში უნდა იყვნენ და ჩვენ გვესმის თქვენი გულისკივილი. უნდა ვილოცოთ წმინდანებისა და ღვთისმშობლის წინაშე, რათა მათ დაიფაროთ ჩვენი ოჯახები, მეგობრები და სრულიად საქრისტიანო. მე დიპლომატი ვარ და ჩვენს ქვეყანას წარმოვადგენ ნიუ-იორკში. ვარ მართლმადიდებელი ქრისტიანი. ძლიერ მიხარია, რომ მომეცა შესაძლებლობა თქვენთან გასაუბრებისა. უსურვებ ქართველ ხალხს წარმატებასა და სულიერებაში წვისმას. ნახევარ კუნძულიდან მოშორებით განსაზღვრულ მანძილზე ტურისტული გემი სტადის, საიდანაც ქალებსა და ბავშვებს შეუძლიათ შორიდან დაათვალიერონ ნახევარ კუნძული. მაგრამ ასეთ გემებს დაშვებული ზონის აქეთ მიახლების უფლება არა აქვთ. მიაპობს გემი ტალღებს და ამ მოკლე გზაზე მთელი საუკუნეები გადაკეშლება კაც თვალზე. განა რა სარწმუნოება უნდა ჰქონოდა იმდროინდელ მამებს, რომ ასეულობით კილომეტრი გამოევლოთ და ამ მადლიან მიწაზე მოსულიყვნენ, ივერონის დიდებული მონასტერი აეშენებინათ და ის დიდი სავლებანი დაეტყვეებინათ ქართველთა თვის, რომლითაც დღესაც სასდროვობს მორწმუნე ქართველიერი. ათონის მთაზე ვიდეო კამერის და თვალში მოსახვედრი ტექნიკის გამოყენება უმეტესად შეზღუდულია. ამიტომაც ფოტო კამერით შტატივის გარეშე მიხდებოდა ამ ერთობ მნიშვნელოვანი მასალის გადაღება. ამ დროს გემის რწევაში გადაღებულ ცოცხალ კადრებს რომ მივადევნოთ თვალი, მაყურებელს ისეთი შთაბეჭდილება ექნება, თითქოს ამ მოგზაურობის უშუალო მონაწილე ყოფილიყოს. ამ ფილმით ვეცადეთ კიდეც, რომ თქვენ ჩვენთან ერთად განგეცადათ ის ზებუნებრივი სიხარული, რომელსაც ათონის მთაზე და განსაკუთრებით ივერონის მონასტერში ყოფნისას იგრძნობს თითოეული მორწმუნე ქართველი. გულისხმა გეყოთ ამ უდიდესი სისმინდეების, ხელითუქმნელი ანჩის ხატისა და ივერიის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატის შეფედრა. გაგეზიარებინათ მათი უნები მადლი და თქვენს ყოფილიყავით ამ მნიშვნელოვანი მოლოცვის მონაწილე. ათონის სილამაზემ გზაშივე დიდი შთაბეჭდილება დატოვა, მაგრამ ჩვენ ყველა ივერონთან მიახლებას ველოდით. გზად მრავალი მონასტერი გავიარეთ და მივადექით დაფნის მისადგომს, საიდანაც ივერონში მანქანით გავემგზავრეთ.
Anchis khatis molotsvashi mravalma miigo monatsileoba. Soki ksashi shemogvierta, sokits mogvakalda. Ათონის მთაზე დაფნიში გადასვლისთანავე მომლოცველთა ჯგუფმა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი შევიძინეთ და სალიტანიო ანჩის ხატის წინ დავაბრძანეთ. რის შემდეგაც ივერიის ღვთისმშობლის ეს მცირე ზომის ხატი სალიტანიო ანჩის ხატის მუდმივი მეგზური გახდა. მოღვაწეო? ჰო? 20 წელიწადს ამის ხო? ლათონელი ვარ. ლათონელი. მამაჩემი იყო ხარაგაული იყო მამაჩემი. სახვაზე ყავა. თავიდანვე ყურადღების ცენტრში მოხვდა ეს ხატი და თავიდანვე ცოცხლად დავიწყეთ ქადაგება ხელი თუქმნელი ხატის რაობაზე. ივერონის მონასტრის პირველი მიმანიშნებელი ვაზი იყო. იქამდე ვაზი ივერონის გარდა ჯერ არ შეგხვდრია. ალბათ იმითაც გამოირჩევა, რომ ივერონი ოდითგანვე ქართველთა სავანე იყო. ვაზის დანახვაზე ქართველი კაცი სხვაგვარი ხდება. ის მისთვის ყოველთვის განსაკუთრებულია და მშობლიური. აი გაჭი გაჭი ეს ფახვარად კაცო ძველა დათონის წმინდა მთაზე ივერთა მონასტრის ბერები ლოცვის დროს იავნანას გალობდნენ. მოსახსენებლად და პატივის მისაგებად იმ საგალობლისა, რომელსაც შვილ იესუ ქრისტეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი აყვანთა მიბანებდა. ბერძნულად დღესაც ამ საგალობელს გასდევს სიტყვა ნენანა, ანუ ჩვენებურად იავნანა. ამ ჩვენთვის ზიაღმატებულად სასიხარულო ამბავს აღწერს არქიმანდრიტი პორფირი მოგზაურობისას ათონის მთაზე. ცნობილია, რომ ნენანას, ანუ იავნანას ქართულ სამყაროში დღესაც უმღერის დედა თავის ჩვილს, რომელიც სიტყვებით უცნაურია სხვა მრავალთა სმენისათვის. აი ვერონში მოვედით ხალხო. სიშობელი გვეწეოდეს. ივერონის მონასტერში სანამდისაც ქართველი ბერები მოღვაწეობდნენ, საუკუნეთა მანძილზე საგალობელში ახლაჩობილ იესოს მოსაკუნებლად ქართული ნანა, ანუ იავნანა გაისმოდა. თუმცაღა ქართული იავნანას საგალობელი ქართულ მოცვასთან ერთად მეოცე საუკუნის დასაწყისში გაჩერებულა. ქვეყანაზე მრავალი წმინდა ადგილია, სადაც უფალს განადიდებდა ივერონი და კარიბჭის ღვთისმშობლის ხატი კი
ის მინდა ადგილია, სადაც ქართველ კაცს თავისი სამშობლოს ჭირვარანი მიაქვს, როგორც შვილის დედასთან სათხოვნელად. ივერონი შეხვედრისთანავე წარსულში გაბრუნებს და დედა ღვთისმშობლის ყველა სასაუბრს ხატლოდ ახსენებს და მასაც რომ სწორედ ამ ხატის შეწევნით უნდა მოხდეს მომავალში ივერიის გადარჩენა. რაჟამ საკურველად მიიწია ხატი შენი მიკიითგან ნატონად და მიეცა იგი ვითარცა ბრწყინვალე სამკაული ივერთა მონასტერსა. ივერიის ყველა წმინდა ღვთისმშობლის ხატისა დაგვიცვენა დაგვიფარიჩა. იქ ყოფნისას კიდევ ერთხელ თვალწინ დაგვიდგა ივერიის ღვთისმშობლის ხატის საკურველი ისტორია, რომელსაც მოკლედ მოგრძალებით შეგახსენებთ. თეოფილე ხატმებრძოლის ზეობისას 829-840 წლებში მცირე აზიის ქალაქ ნიკიაში ცხოვრობდა ერთი მდიდარი ღვთისმოშიში და ქველმოქმედი ქვრივი თავის ჭაბუკ ვაჟთან ერთად. მას ჰქონდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომლის მიმართაც განსაკუთრებული რწმენა და კეთილმოწიწება გააჩნდა. ერთხელაც ქვრივის სახლში შეჭრილმა მზვერავმა ღვთისმშობლის ხატს განრისხებით მახვილი დაჰკრა და წამსვე ქალწულის ლოყიდან, ვითარცა ცოცხალის სხეულიდან სისხლი გარდმოედინა. შეწრწუნებულმა მხედარმა ქვრივს ურჩია, ხატისადმე გადაემალა. ხანგრძლივი და მუხმოდრეკილი ლოცვის შემდეგ დედა შვილმა ხატის ზღვის ნაპირას ააბრძანა. სანატრელი სიწმინდე ზღვაში ჩაუშვეს და იხილეს სასაული. ხატის ყალზე კი არ დაეცა, არამედ ზეაღიმართა და ტალღებთან ერთად დასავლეთისკენ გასულა. 999 წლის დიდმარხვაში მიმწუხრისას ათონელმა ბერებმა ზღვაზე აღმართული ნათლის სვეტი იხილეს, რომელიც ღვთისმშობლის ხატს ადგას. ბერები ნავებით შევიდნენ ზღვაში, მაგრამ როცა მიუახლოვდნენ, სიწმინდე განეშორა მათ. ხანგრძლივი ლოცვის შემდეგ ღვთისმშობელი გამოეცხადა მამებს და ეუწყათ, რომ მხოლოდ გაბრიელ ქართველის ხელით ინებებდა მისი წმინდა ხატის გამოგზანებას. მეორე დღეს, 27 აპრილს, განთიადზე ივერთა სავანის მამები გალობით, საკმეველის კმევითა და ლიტანიობით გავიდნენ ნაპირზე. წმინდა გაბრიელმა ილოცა, ფეხი შედგა ზღვის ტალღებზე, როგორც პეტრემ გალილეის ზღვაზე, საკურველად განულო წყალი, როგორც ხმელეთი და ცეცხლმოსილი ხატიც მიუახლოვდა მას. ბერმა მოწიწებით აიღო ხელში თვირფასი საუნჯე, ტალღებზე კვლავ ფეხით გაიარა და ნაპირზე გამოაბრძანა. ხოლო იმ ადგილზე, სადაც ხატი დაასვენა, მაკურნებელმა წყარო მამოხეთქა, რომელიც ყოველგვარს ნეულებათა მკურნალია. ეს სასაული აღესრულა ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს. მას შემდეგ ამ დღით ათონის ბერები კარიბჭის ხატს მოაბრძანებენ ლიტანიობით და ასვენებენ ამ წმინდა ადგილას. იმ დროიდან ივერთა მონასტერი და მთლიანად ათონის მთაც ამ ხატის მფარველობის ქვეშ მოექცა. ჩვენც პირველი უხილავი შეგზნებით ქართველების დიდი დედის, ღვთისმშობლის, დედაშვილური მფარველობა ვიგრძენით და მშობლიური იავნანა გაგვახსენდა. ისეთი გრძნობა დაგვრჩა, თითქოს დედა ღვთისას დღესაც ჩვილისადმი ძველი ნაგალობები გაუხსენებიაო და პორტაიტის ხატიდან ანჩის ხატის მომლოცველ მცირეოდენ ქართულ სამწყსოს იავნანას ვიგანობდა. ამ ნანასის ქართველი წმინდა მამებიც მოსახვდნენ, რომლებიც საუკუნეების მანძილზე ამ მონასტერში დაშვნენ და მოღვაწეობდნენ. აგერის ზღვა, რომელიც ღვთისმშობლის სასაუთ მოქმედი ხატი მოგზანდა,
აგერის ადგილი, რომელზეც ქართველი ბერი გაბრიელის ხელით ინება გამოგზავნება, ადგილი სადაც ითარგმნა წმინდა წერილები, იქ სადაც საქართველოს განათლებაზე და სულიერ აღზრდაზე დედა ღვთისმშობლის მფარველობით მრავალი წმინდა მამა ზრუნავდა. საუკუნეების მანძილზე ის გზააბნეული ქართველი შვილები უბრუნდებიან კვლავ უფალსა და დედა ღვთისმშობელს, უბრუნდებიან იმ ადგილს, საიდანაც დედა ღვთისა თავის მადლიან კალთას აფარებდა საქართველოს და ღვთისმშობლის განათლებას აძლევდა. ეს ის ზღვა, რომელმაც ხატმებრძოლების დროს შეიფარა ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი და პატარა ტალღები თათონზე მაინც და მაინც ქართველთა სავანეში მოაბრძანა და ქართველი გაბრიელის ხელით ინება გამობრძანება. ეჰა გამოუთქმელ სასახიერებასა წმინდისა მარიამისასა, რამე თუ ესე ვითარიც ხადი სასაული ჩვენებულიყო დედობრივისა სიყვარულისათვის ერისათვის მის და წირხვდომილთა, ოდეს ანგელოსთა მიერ ზღვით მიზღვანებული ნათელცის კროვანი ხატი თვისი არა მიჰმადლა სხვასა მონასტერსა, არამედ ივერთასა ღირსი ჩინა დავანებაი და ამით აკურთხა ახლა დაგებული სავანელი ლიგიბერთაი, ხოლო ჩვენს მენენი იოანესა და ოპტიმის ცხოვრებასა, სტილი დაკარგვისათვის მონასტრისა ამის ნათესავისა ჩვენისასა და გალობითა შევამკობთ საკურველსა ხალხსა ქართველთა უპირველესისა მეოხებისასა. გიხაროდენ ყველა წმინდაო ღვთისმშობელო კარისაო, ჭეშმარიტო წინამძღვარო ივერიის გაბრწყინებისა. ის მთა საუკუნეების მანძილზე მუდამჟამს იყო ცოდნის ხარო და დღესაც უშრეთად მოედინება ეს ხარო სამართმადიდებლოსათვის, მაგრამ სამწუხაროდ მის ხმას დღეს იმგვარად აღარ უსმენენ. ივერონი, როგორც მას ათონზე უწოდებდნენ, სულიერების ერთ-ერთი გამორჩეული კერა გახდათ. ქართული ეკლესიის უცხოეთში მოღვაწე მსახურებისთვისაც უპირველესი საზრუნავი მშობელი ეკლესიისა და ქვეყნის სულიერი დაწინაურება იყო, რაც მამულის ენისა და სარწმუნოების სახურებას უკავშირდებოდა. ათონის წმინდა მთაზე მონაზვნების დასახლებასთან დაკავშირებული პირველი ცნობები მე-8-მე საუკუნეს განეკუთვნება. ათონის მთა დამოუკიდებელი მონაზვნური რესპუბლიკაა. იგი ეკუთვნის არა ელადის, არამედ კონსტანტინოპოლის პატრიარქს, როგორც ბიზანტიურ ეპოქაში იყო. მიუხედავად იმისა, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში საბერძნეთის მართლმადიდებელი ეკლესია გრიგორიანულ კალენდარზე, ანუ ახალ სტილზე გადავიდა, ათონზე ძველებურად იულიუსის კალენდრით ძველი სტილით სარგებლობენ, ისევე როგორც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. თავდაპირველად ქართველები ათანასე დიდის ლავრაში დამკვიდრებულან, მაგრამ მალე ლავრამ ვეღარ დაიტია მრავალრიცხოვანი ქართველი ბერები და მათთვის ჯერ იოანე მახარებლის სახელზე აშენებულა ეკლესია, მოგვიანებით კი ივერთა მონასტერი, რომლის აღმშენებლობასა და გამშვენებას ერთმა გარემოებამაც შეუწყო ხელი. ბარდას კლიაროსთან ბრძოლაში გამარჯვებულ ქართველებს მოპოვებული ნადავლი თორნიკე ერისთავისთვის მიუკუთვნებიათ. მას კი მთელი ეს ქონება ათონზე წაუღია და ქართველებისათვის საგანგებო მონასტერი აუშენებია. დაარსების დღიდან ივერონში მოღვაწეობდნენ სამშობლოს ღრმა და გულწრფელი სიყვარულით გაბრწყინებული საქართველოს მნათობნი, მოღვაწეობაში დამაშვალნი ბერები, იოანე გრძელიძე, იოანე და ექვთიმე მთაწმინდელები, წმინდა არსენი, ნინოწმინდელი ეპისკოპოსი, ღირსე იოანე ხახულელი, გიორგი მესვეტე, ილარიონ დიდი თულალელი, წმინდა გიორგი მთაწმინდელი, არსენ იყალთოელი და მრავალნი სხვანი. წმინდა მამათა ღვაწლის შესაფასებლად საკმარისია ჩამოთვალოთ მათ მიერ შესრულებული თარგმანებანი,
სახარება პავლეს ეპისტოლენი საწინასწარ მეტყველონი დიდი კურთხევანი იოანე ოქროპირის თარგმანებანი მოციქულთა ეპისტოლენი და მრავალი სხვა და სხვანი გარდა ამისა ათონის ივერთა მონასტერს ქონდა უმდიდრესი ბიბლიოთეკა და მასში მრავალი ათეული ათასი წიგნი და ხელნაწერი ინახებოდა აღსანიშნავია რომ ავგაროზის ერთ-ერთი თარგმანი რომელიც ათონური წარმოშობისა გიორგი მთაწმინდელს ეკუთვნის მოუცხადეთ ძმებს რომ აღარ გამომცადონ რადგან არამნებავს თქვენი მფარველობა არამედ თვითონ სულს ვიყო თქვენი მფარველიცა და მცველიც არამარტო ამ ცხოვრებაში არამედ მომავალშიც ყოვლაწმინდა ქალწული კვლავ გამოეცხადა წილში გაბრიელს დაეყოლა ბერი ვინც ამ მთაზე კეთილად და ღვთის შიშით იღვაწებს სასოებდეს ჩემი ძისა და მეუფის მოწყალებას რამე თუ მე გამოვითხოვე მისგან ეს ნიჭი და აჰა იყოს თქვენ და სასაულად ვიდრე ამ სავანეში იხიმება ხატი ჩემი არ მოგაკდება თქვენ ჩემი ძის მადლი და წყალობა ამის მოსმენა მონასტრის საძმო სიხარული მოხვარა მათ ყოვლაწმინდის სადიდებლად სავანის კარიბჭესთან მცირე ტაძარი ააგეს და მისი საყოველთმოქმედი ხაწიც შიგ დაასვენეს მას შემდეგ ხატი ღვთისმშობლის მიერ გამორჩეულ ადგილზე ბრძანდება რის გამოც იწოდება პორტაიტისად ანუ კარიბჭისად და რადგანაც მან ივერთა სავანი აირჩია თავის სამყოფელად ეწოდება ივერიის ღვთისმშობელი დღეს აჩისხაძე და ივერიის ღვთისმშობლის ხატზე საქართველოს გადარჩენისათვის განსაკუთრებულად ლოცულობს ქართველიერი ამ ხატებს ერთი შეხედვითაც ეტყობათ რომ ბევრი რამ აქვთ საერთო თითქოს ორივე ხატი ერთდროს ყოფილიყო შექმნილი ორივე ხატი ღვთის განგებით ხატმოგზელობის მძიმე კარსასაც გადაურჩა სიძველის ფერის მსგავსებას თავი რომ დავანებოთ მაცხოვრის სახეზე ხატებს ბზარიც კი ერთსა და იმავე ადგილას აქვთ საოცარი ღვთის მადლი იყო და წყალობა იყო ნამდვილად რომ ჯერ თბილისში მუზეუმში სალიტანიო აჩისხატი მისი დედმის მადლს მიემთხვია ხოლო შემდგომ ათონის მთაზე ივერიის დედა ღვთის ხატს მხოლოდ შობილი მისი ძის ხატი ეამბორა ათონის წმინდა მთაზე უჩვეულო შეხვედრა მოხდა ვინ იცის რას აიდუმლო გადასცა პირი ღვთის ხატმა დედა ღვთის ხატს ერთი კი აღსანიშნავია რომ ამ ფრიად მნიშვნელოვან მომენას წინ ვერავინ აღუდგა ათონზე იყო ჩვეულება ყოველ კვირას ივერთა სავანის კარიბჭესთან მიდიოდნენ ყველა მონასტრის წარმომადგენლები რათა გაეგოთ იყო თუ არა ხატი თავის ადგილზე თაფას სევდნენ მას როგორც წმინდა მთის იღუმენიას და თავთავის მონასტრებში ბრუნდებოდნენ სასიხარულო ამბით რომ ღვთისმშობელს არ მიუტოვებია ათონი და მთაზე მართლმადიდებლობის სული კვლავინ დებურად წმინდად იდგა ივერიის ღვთისმშობლის ღვთაებრივი სახე ძალზედ მეტყველია და დღემდე არჩნევია სისხლიანი ჭრილობა საკვირველთმოქმედი ხატი მთლიანად მოჭედილია ოქროცრუგილი ვერცხლი და შემკულია სხვადასხვა მეფეთა დიდებულთა და მადლიერთა ყვანის მცემელთა მიერ შეწირული ოქროს მონეტებით ძვირფასი ქვებითა და სამკაულებით ხატის წინ კიდია დიდი ვერცხლის ან მოოქროვილი ვერცხლის 12 უქროპი კანდელი ეკლესიის ღირსი მამები სწორედ ამ ხატის საქართველოში დაბრუნებას უკავშირებენ ივერიის სულიერ გაბრწყინებას მამა გაბრიელი სანჩისხატის დაბრუნებას და ივერიის ღვთისმშობლის ჩამობზანებას ბოლო ჟამს უკავშირებდა და ამბობდა სანამ ერი მუზეუმიდან ანჩისხატს არ დაიბრუნებს აწყურის ღვთისმშობლის ხატი არ გამოჩდება და ივერიის ღვთისმშობლის ხატი არ ჩამობზანდება საქართველო რამ უნდა გადაარჩინოს ივერია როგორ ღა უნდა გაბრწყინდესო ჩვენმა ერმა უნდა გაითავისოს რამხელა სიწმინდეების პატრონია და მისი შეურაცხყოფის უფლება არავის მისცეს ჩვენი გადარჩენა უფლის ხატისა და სიწმინდეების პატივის აღდგენით უნდა დაიწყოს
ამა გაბრიელის სიტყვების ჭეშმარიტებას უბრალოდაც მიხვდები, სანამ ღვთის ხატი დატყვევებულია საქართველოს კეთილდღეობას, მასთან ერთად იქნება დატყვევებული. ამ მოგზაურობამ ხატის პატივი და დიდება კვლავაც ხადლივ დაგვანახა, ანჩის ხატისა და ივერიის ღვთისმშობლის სასწაულთ მოქმედი ხატის მაგალითით. კიდევ ერთხელ გაცოცხდა სწორედ ის, რომ მართლმადიდებლები თაყვანს სემთ არაფიცას, არა საღებავს, ან თუნდაც რეპროდუქციას, არამედ მასზედ გამოსახულ არსებას, რამე თუ მისი არ ძალი და დიდება საუკუნეთა მიმართ. ამენ. სალიტანიო ანჩის ხატით ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატს დავემშვიდობეთ და იმ ნაკვალევზე გავიარეთ, რომელი გზითაც ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს დედა ღვთისმშობლის ხატს ჩააბრძანებენ ხოლმე ზღვის ნაპირას წყაროსთან, სადაც საუკუნეების წინ ბერმა გაბრიელმა ეს დიდებული ხატი ზღვით გამოიტანა. ჩვენ სალიტანიო ანჩის ხატი და ახლად შეძენილი ივერიის ღვთისმშობლის ხატის ასლი სწორედ ამ ნიშზე დავაბრძანეთ და გამოშვიდებებისას საქართველოს კეთილდღეობა კიდევ ერთხელ შევამეტრეთ. ყურში ჩაგვესმის მთაწმინდელი მამების სიტყვები და ჩვენც გვინდა გადმოგცეთ და თქვენც ყველას გადასცეთ. ლოცვა ყავთ ქართველო, ლოცვა ყავთ ზეციური საქართველო გევედრებათ, შესაწევნელად საშინელი პირი ღმერთისა და ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატისა. ათონის მთაზე ვინც მოხვდება, ამბობენ ღვთისმშობლის განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ მოქცეულაო და მისი მხოლოდ შობილი ძის ხატით ჩასულებს გვეიმედება, რომ ჩვენი კნინი მოცავედრებად შესმენილი იქნება.